Mehendi, ეს არის ინიც შესრულებული მოხატვის ხელოვნება, რომელიც რამდენიმე კვირაძლებს. Mehendi ფართოდაა გავრცელებული არაბულ ქვეყნებში, ინდოეთში, ინდონეზიასა და ჩრდილოეთ აფრიკაში, თუმცა ბოლო პერიოდში ამგვარი ნახატები ევროპის ქვეყნებშიც პოპულარული გახდა. Სხეულის კიდურებს იხატავენ საქართველოშიც. Იულია გოლობკო უკვე 4 წელზე მეტია, რაც Mehendis ხელოვნებითაა გადაცებული და ამბობს, რომ ეს პროცესი მას ყველაზე დიდ ბედნიერებას ანიჭებს. Mehendis მე თავისუფლად შეიძლება ვუწოდო ბედნიერება, რადგან რაც Mehendis მოხატვა დავიწყებ, გრძნობ რომ უფრო ბედნიერი და ძლიერი გავხდი. Გარდა ამისა, მიხარია, როდესაც ამ ხელოვნებით დაინტერესებულ ადამიანებს ხვდები და შესაძლებლობა მაქვს ისინი სხვადასხვა ნახატებით გავახარო. Ამით მე დიდ ენერგიას ვიღებ. Რაც შეეხება მოხატვას, მე ზოგადად ძალიან მიზანდასახული ვარ, ამიტომ ავიღე ინა და პირდაპირ ხატვა დავიწყე. Я читала, узнавала, смотрела и сама научилась так рисовать. Нахати, როგორც უკვე ვთქვით, ინი საშუალებით სრულდება. Масаки კონუსის ფორმის კონტეინერშია მოთავსებული, რაც მოხატვას უფრო მარტივს ხდის. Თუ ორნამენტში რთული ფიგურებია, მაშინ მოხატვას რამდენიმე საათი სჭირდება. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მაქსიმუმ 20 წუთი. Mehendi ტატუსგან განსხვავებით იმპროვიზაციით სრულდება. Ხატვის მომენტში ფაქტობრივად ვითიშები და მხოლოდ ნახატზე ვფიქრობ, თუმცა ამავდროულად არასოდეს ვიცი ზუსტად რას დავხატავ. Ყველაფერი ადამიანის ენერგეტიკაზეა დამოკიდებული, თანაც მე არასდროს მიფიქრია ჩემი გადაცება ანაზღაურებადი ყოფილიყო, რადგან თავად მე მსურს რომ ნახატი სხვას ვაჩუქო და ამით ორივე მგავიხაროთ, თუმცა რომ სულ სხვა სურათი მოიტანა, მაგრამ მე მაინც ხშირ შემთხვევაში ამას უფასოდ ვაკეთებ. Mehendis საკმაოდ დიდი ხნის ისტორია აქვს. Ჯერ კიდევ ძველ ეგვიპტეში ქალები ინით მთელ ხელს იხატავდნენ. ინდოეთში კი Mehendis გაკეთება მე-12 საუკუნიდან დაიწყეს. ქორწილის წინადღეს პატარძალს ხელფეხს უხატავენ. დანარჩენ ინას კი მიწაში მარხავენ. Რაც უფრო დიდ ხანს ძლებს Mehendi, მით უფრო მყარი იქნება ცოლქმრის სიყვარული. რაც შეეხება Mehendis სიყვარულს, სუსტად ვიცი, რომ Mehendis ყოველთვის დავხატავ, რადგან ამის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია. Машинац კი როცა ცუდად ვარ, ყოველთვის ვხატავ Mehendis. Თუ ინი შესრულებულ ნახატს კარგად გავაშრობთ და 8 საათის განმავლობაში წყალს არ მივაკარებთ, მაშინ ყავისფერი Mehendi ორ კვირას გაძლებს და ხასხასა ფერსაც შეინარჩუნებს.